მეორე ალბომი, რაც ავარჩი, არის ტრიაკელის 2004 წლის ალბომი, რომელსაც ქვია Sanger Fan 63N. მე უკეთესად ვერ გამოვთქვა. მე მგონი ბრწყინვალე იყო. რომელიც ნიშნავს სიმღერები ჩრდილოეთის 63 პოლუსიდან. ტრიაკელი არის შვედური ფოლკ ტრიო, რომელიც დაარსდა 1995 წელს და ჯგუფის მოკლედ ამ პროექტის მთავარი იდეა არის, რომ სწორედ ის სკალდების და ფოლკლორისტების მონაპოვარი და შეგროვებული მასალა ავთენტურად გადმოსცენ და მაქსიმალურად ხელშეუხებელი დატოვონ. ანუ მთლიანად დასრულებენ აკუსტიკურად და ცდილობენ, რომ არ დაუკარგონ ის პირველადი ფორმა, რაც ჰქონდა აღნიშნულ საგებს, პოემებს და სხვადასხვა ისტორიებს. ჯგუფის შემადგენლობიდან ცალკე აღსანიშნავია მთავარი ვოკალისტი ემა ჰარდელინი, რომელიც არის გარმარნას მთავარი ვოკალისტი ასევე. ოღონდ იქ თუ რაღაც უფრო მძიმე პარტიებით გვამახსოვრდება, აქ რადგან არც ისე, მაგრამ ხო, ტრიაკელთან შედარებით, ხო.